ლასარის საბაჟო გამშვე პუნქტზე უკვე რამდენიმე დღეა მაესტროს კუთვნილი სტუდიის დეკორაციები და აპარატურაა გაჩერებული, თუმცა მას შემდეგ, რაც მაესტროს გენერალური დირექტორი ბაჩო კიკაბიძე ვითარების გასარკვევად ადგილზე მივიდა, მას განუცხადეს, რომ დოკუმენტების მოწესრიგების შემდეგ მაესტროს წარმომადგენელი ტექნიკის წაღება შეძლებდნენ. რამოდენიმე დღეა ჩვენი წარმომადგენელი მოდის საბაჟოზე და ხან სერვერია გაჭედილი, ხან ამათ მიზეზებს ეუნებიან. დღეს უკვე განუცხადეს, რომ თქვენი დოკუმენტები გადაგზავნილია სამინისტროში და კამერალურ შემოწმება უნდა გაიაროს და დავადგინოთ ტვირთის წარმომავლობა და ასე შემდეგ. მოვედი მე თვითონ, რომ გამერკვია რა პრობლემები იყო. არ არის ერთ პრობლემა არ არსებობს მაესტროს პირთან დაკავშირებით, უბრალოდ პროცედურა მოითხოვს, რომ დოკუმენტები იქნას კამერალურად გავლინა, ყოველი გამის შემდეგ დაიბეჭდება დეკლარაცია. წარმოამდგენი როგორც მოგზანდება, დაიბეჭდება დეკლარაცია, გაფორმდება და წაიღებს თავის ტვირთს. მოვიდა ჩვენი გადამღები ჯგუფი, რომ გავგეგო რაშია საქმე, რა მოხდა, რატომ გააჩერეს, ანუ რო ჩაგვეწერა უკვე ეს ოფიციალურად. მაგრამ ოფიციალურად ეს უკვე აღარ დაადასტურეს მათ, რომ კამერალურ შემოწმებას გადის ტვირთი და ოფიციალურად ეს აღარ თქვეს. პირდაპირ დამირეკეს ტელეფონზე და მითხეს მოგზანდით, ყველაფერი მოგვარებულია, შეგიძლიათ წაიღოთ ტვირთი.